საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა მუშაობა განაახლა. Მუნიციპალური ავტობუსი საღამოს 9-მდე, ხოლო სამარშრუტო ტაქსები 20 საათამდე იმოძრავებენ. Მოქმედ რეგულაციებს მუნიციპალური სერვისების სააგენტო და საპატრულო პოლიცია აკონტროლებს. Რა ხდებოდა დღეს მგზავრთა სატრანსპორტო გადაყვანებისას, რეპორტაჟიდან გავიგებთ. Ასე დაიწყება ამიერიდან ყველა დღე ბათუმის ავტოტრანსპორტში. Დილისთვის ავტობუსი უნდა იყოს დასუფთავებული, დისპენსერები სადეზინფექციო ხსნარით სავსე და თერმოსკრინინგის აპარატები გამართულ მდგომარეობაში. Სხვა შემთხვევაში რეგულაციების თანახმად ავტობუსი ფარეხიდან სამუშაოდ ვერ გავა. Დადგენილი რეგულაციების მიხედვით, როგორც მუნიციპალურ ტრანსპორტს, ისე სამარშრუტო ტაქსებს მგზავრთა ფეხზე დგომით გადაყვანა ეკრძალებათ. Უპირობო მოთხოვნაა პირბადის დარება, როგორც მძღოლების, ისე მგზავრებისთვის. Მათ მუნიციპალური სერვისების სააგენტო და საპატრულო პოლიცია გააკონტროლებს. Რეკომენდაციების მიხედვით, ყოველდღურად მოხდება თითოეული სამარშრუტო ტაქსის, თითოეული მუნიციპალური ავტობუსის სამუშაო საათების დასრულების შემდეგ თითოეულ სამარშრუტო ტაქსთან მიკროავტობუსში შეუტარდება დეზინფექცია სპეციალური ხსნარებით. განსაზღვრულია მათი მუშაობის გრაფიკიც. მუნიციპალური ავტობუსი სამუშაო დღეს დილის 7 საათზე იწყებს და საღამოს 9 საათზე ასრულებს. სამარშრუტო ტაქსებისთვის კი სამუშაო საათები დილის 8-დან საღამოს 8 საათამდე განისაზღვრა. დილის 8-დან საღამოს 8-მდე მუშაობთ. არ ვადგუნეთ ხალხს ფეხზე. Რა ვიცი, დამონტაჟებული გვაქვს ხსნარები. ფეხზე რო არ ვაყენებთ, ცოტა გვიჭირს მუშაობა, რომ არა მოაქვს ის თანხა, რომ ვიმუშაოთ, მაგრამ რა ვიცი რა. კიდე სახლში ძდომას ამჯობინეთ და მუშაობთ. თერმოსკრინინგი, ხსნარები გვაქვს, პირბადი დავდივართ. ხო და ვაფრთხილებთ, რომ იყოს ყველა პირბადით, აუცილებლად, რომ არავინ არ შეწოხდეს. გვაქვს ხმოვანი იგი რომ გააფრთხილოს ხალხი პირბადით იაროს და თერმოსკრინინგი გაიაროს და აკონტროლებენ კონტროლერები. მგზავრთა უმრავლესობა რეგულაციების შემსუბუქებით კმაყოფილია. ნაწილს კი ჯერ კიდევ ეშინია და ფიქრობს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა ნაადრევი იყო. არ მოესალმები ავტობუსების და ეს მგზავრობები, იმიტომ რომ ვირუსი უფრო და უფრო გაიღვიძებს და უფრო და უფრო გავხვივდება და მე არ მოვესალმები ნამდვილად. ისარგებლეთ დღეს ავტოტრანსპორტს. არ ისარგებლია, მირჩევნია ფეხით გავიარ, გამოვიარო. შეიძლება უკვე სტუმრობა მეგობრების ნახვა და სამსახურში მისვლა ბოლო-ბოლო, იმიტომ რომ ნუ ზოგი სოფელში ცხოვრობს, ზოგი კი ქალაქში ცხოვრობს, მაგრამ ყველასთვის ერთნაირად რთული არის გადაადგილება და მინდა რომ უფრო და უფრო გაიხსნას ყველაფერი. ვიმოძრავე, რეგულაციები დაცულია, დისტანცია დაცულია, ძღოლთან რა თქმა უნდა მიახლოებაც დაცულია, რომ ძღოლს არანაირი კავშირი არ აქვს, არც ავტობუსში, არც სამარშრუტო ტაქსებში მგზავრთან შეხებისას. ასე რომ ყველაფერი დაცულია და ვიმედოვნებ, რომ ეს გაგრძელდება და დავიცავთ ყველანაირ რეგულაციას. მე ვესალმები ამ ავტობუსის ქსიაურს და გზავრობას. როგორც ეს ეპიდვითარებაზე უარყოფით და არ იმოქმედებს? არ იმოქმედებს. რომ ახლა ისიც ჩვენ და დევიცავოთ ესეც დინდაცია რაფერ დაიშვა პირბადეზე და ამფერებზე. ისევ აკრძალულია მგზავრთა საქალაქთაშორისო გადაყვანები. ამ ეტაპზე საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა არც აჭარის მუნიციპალიტეტებს შორისაა ნებადართული. აჭარაში სამუშაო პროცესი კვების ობიექტებმაც განაახლეს, მათ მომსახურების მიწოდება ღია სივრცეებში შეუძლიათ. სხვა კოვიდ რეგულაციებთან ერთად მფლობელებს ორ კვირაში ერთხელ თანამშრომლების 50%-ის ტესტირება მოეთხოვებათ. რაც შეეხება ქვეყნის სხვა რეგიონებს, რესტორნები და კვების ობიექტები, მათ შორის სასტუმროებში, მუშაობას გატანის ან მიტანის სერვისით გააგრძელებენ. გადაწყვეტილება საქართველოში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გათვალისწინებით უწყებათა შორის მას საკოორდინაციო საბჭომ მიიღო. ქვეყნის მასშტაბით ისევ ძალაშია კომენდანტი. პირველ ეტაპზე ლოკდაუნის შემდეგი რეგულაციები თითქმის არ შესულა, იგივე თერმოსკრინინგია შენარჩუნებული, პირბადეები, რაც აუცილებელია უსაფრთხოებისთვის, ხელების დეზინფექცია ხშირად და მაგიდებს შორის 2 მეტრიანი დაშორება. რახან დაპაუზებული ვიყავით, ცოტა ანაკლებია, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ საომავლოდ უფრო მეტი იქნება.